პროცედურაზე გიგაბოკერია. მადლობა, უბრალოდ არ ვისმენდი და ბოდიში ვიხდი, რომ ვერ გავიგე. ზუსტად ვისი სახელით გამოდიოდა საბჭოთა საოკუპაციო უშიროების ყოფილი გენერალი, უმრავლესობის თუ თავის ფრაქციის პოლკოვნიკი ბოდიში. თუ უბრალოდ რო გითხრათ რა და თუ უმრავლესობის სახელით არ იყო, თქო უმრავლესობას, რომ დააფიქსიროს ამ პოზიციას იზიარებს თუ არა. მადლობა. როგორც მოსალოდნელი იყო, პროცედურაზე არასდროს არ გამოდიხართ პოლიტიკური განცხადებებისთვის, იყენებთ დროს. გია გაჩეჩილაძე, 3 წუთი ადგილიდან. ბატონო გიგა. ბატონო გიგა. კოლეგები. ბატონო გიგა. ბატონო გიგა. დატოვეთ დარბაზი. ჩართეთ დრო ბატონ გიორგი გაჩეჩილაძე 3 წუთი. კოლეგებო. თუ შეიძლება რა, თავიდან დაიწყოთ რა, არ ჩერდებიან ხო ხედავთ. თავიდან თუ შეიძლება. თავიდან ჩავდეთ ბატონო გიგა. გარეთ გააგზელეთ თუ შეიძლება კამათი. დღეს განსაკუთრებულად გაღიზიანებული ბრძანდებით. 3 წუთი ჩაურთეთ თავიდან. ბატონო სიმონ. ბატონო გიგა, მანდატურს თხოვ. გარეთ გააგზელეთ კამათი კოლეგებო, თუ შეიძლება გელოდებათ ადამიანი. მანდატურს თხოვ. გააცილეთ კოლეგები დარბაზიდან. მანდატორს ესმის რას ვეუბნები? მანდატორი გასაგებია თქვენთვის რას გეუბნებით. გაიყვანეთ დარბაზიდან. ბატონი სიმონიც და ბატონი გიგაც ორივე გაიყვანეთ დარბაზიდან. ბატონო სიმონ. ჩაორთეთ დრო ბატონ გიგა ჩეჩილაძეს. მეგობრებო, აი